დღის კოდი ბრუნდება პირდაპირ ეთერში, ჩვენ ლეგენდებზე ვსაუბრობთ დღეს და ჩვენი გადაცემის პირველ ნაწილში მხოლოდ გავკრით შევეხეთ ამ თემას, ლეგენდა ლიტერატურაში და ლეგენდები სად თუ არა ლიტერატურაში უნდა ვეძიოთ, ხო? არა მხოლოდ ასე მარტივად ვერ აუვლიდით გვერდს. ხადია, არა მხოლოდ ლიტერატურულ ნაწარმოებებში, არამედ ლიტერატურული ნაწარმოებების შემქმნელებთან, ავტორებთან უამრავი ლეგენდა არის დაკავშირებული. ცხადია, ამ თვალსაზრისით გამონაკლისი არც ქართული ლიტერატურაა და ამ ამბების შესანიშნავ მცოდნეს მასპინძლობ ჩვენი გადაცემის სტუმარი მაია ჯალიაშვილი გახლავთ, ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი. ძალიან გვახარებს თქვენი სტუმრობა. პირველ რიგში დავიწყოთ იმით თუ როგორ უნდა გავიაზროთ მითი, ლეგენდა, დამალული ამბავი, როდესაც მათ ლიტერატურას უკავშირდებთ ისტორიულ წყაროებთან დაკავშირებით, ეს მეტნაკლებად გასაგებია, რაც წინა ნაწილში ვისაუბრეთ. რა ფორმით ვლინდებიან ჯერ მხატვრულ ტექსტებში? დიახ, ძალიან საინტერესო თემა არის. ლიტერატურა, მხატვრული ლიტერატურა თვითონ არის ახალი მითოლოგია. რა თქმა უნდა, ლიტერატურა იყენებს ყველა სხვადასხვა კულტურის მიერ შექმნილ მითებს, ეს იქნება ძველი ეგვიპტური, შუამდინარული, ანტიკური საბერძნეთისა და სხვა, მაგრამ თვითონაც ქმნის ახალ მითებს. ესე იგი, მე ეს ახალი მითები, ლეგენდები ერთგვარ კოდებად იქცევიან და ისე ლაგდებიან ლიტერატურაში, რომ თუ შენ არ იცი, თქვა წამკითხველმა, აი ეს ამ ნიშნის მიღმა ერთგვარ სემიოტიკურ ნიშანსაც კი ქმნია, რას ნიშნავს, რომ რაღაცა მყარი შინაარსები აქვს, შეიძლება ვერც კი გაიგო ეს. აი ეს პარადიგმები იქნება, მოდელები იქნება სხვადასხვა. მაგალითად, აი ავიღოთ გალაქტიონის ცნობილი სტრიქონი და მე ავტერდი ვით მეფე ლირი ყველასგან მიტოვებული, ხო? ეხლა თქვენ ნაკითხი ადამიანები ხართ, იცით ეს შექსპირის მეფე ლირია და ამიტომაც თქვენთვის არის ნაცნობი ეს ლიტერატურული კოდი, ხო? და ამიტომ თქვენ ის ტკივილი, რომელიც გაიცადა ლირიკულმა გვირმა, როცა უყურებდა როგორ იწერდა მისი საყვარელი ადამიანი მერი ჯოარს, აქედან მოიყვანა ეს სტრიქონი, უფრო მეტად სიღრმისეული ხდება. ესე იგი, რა ხდება, რომ ის აი ერთგვარი, რა თქმა უნდა, მითს ამ შემთხვევაში ლეგენდას რაღაცა სინონიმური მნიშვნელობით ვიყენებთ, მაგრამ მითის კლასიკური განმარტება რა არის? მითი არის ის, რაც არასოდეს ყოფილა, მაგრამ ყოველთვის იყო და ყოველთვის იქნება. აი დაახლოებით ქართული ხალხური ზღაპარი რო იწყება, არაჩვეულებრივად რომ იყო და არა იყო რა, მაგრამ მე იწყება იყო. და აი ყოველი ახალი მხატვრული ტექსტი ესე იგი არის ეს რაღაც ახალი სამყარო, რომელიც ამიერიდან ყოველთვის იქნება. დავხურავთ წიგნს, დამთავრდება ეს მითი, მაგრამ როგორც კი გადავშლი, ისევე გაიღვიძებს და ისევე გაცოცხლდება, ხო? თუმცა გადაშლა უკვე საჭირო აღარ არის. თუმცა ცნობიერებაში არსებობს. ასეთი ვთქვათ ლიტერატურული კოდები არის და ერთგვარი მითები არიან უკვე, რომელსაც ვერ შეცვლი, რომელსაც სხვა შინაარს ვერ ჩადებ. მაგალითად, ჰამლეტი ყოველთვის უნდა იყოს დაეჭვებული სიცოცხლეში, ხო, გარგანტუას ყოველთვის უნდა კონდეს მადა და ასე შემდეგ. მაგალითად, თუ ვიტყვით ასეთ რაღაცას, რომ ლუარსაბივი ზარმაცია. ეს ჩვენთვის ძალიან ნაცნობი იქნება, მაგრამ აი რამდენად გაიგებს თქვა ფრანგი და ინგლისელი, ამაში რა თქმა უნდა დარწმუნებულები არ ვიქნებით. ამიტომ იყო რომ გოეთემ თავის დროზე როცა წამოაყენა იდეა მსოფლიო ლიტერატურისა, სწორედ იმას გულისხმობდა რომ პატარა ქვეყნების იმ ქვეყნების თქვა ბედი უნდა გადაეწყვიტა სწორედ დიდ ქვეყნებს იმ თვალსაზრისით რომ უნდა ეთარგმნათ აქტიურად, იმიტომ რომ მსოფლიო ლიტერატურის საგანძური აი ამგვარი მითებით, ლიტერატურული მითებით უნდა გამდიდრებულიყო. მე ახლა დაგისვამთ ასეთ კითხვას. სიცრუე თუ არა, რომ ანა კარენინა ბეიკერ სტრიტზე ცხოვრობდა? ანა კარენინა ბეიკერ სტრიტზე შერლოკ ჰოლმსი ცხოვრობდა. ანა კარენინა. მაგრამ ეგეც ხომ სიცრუეა. საიდან იცით რომ შერლოკ ჰოლმსი ბეიკერ სტრიტზე ცხოვრობდა? ხო, სინამდვილეში ბეიკერ სტრიტი საერთოდ არ არსებობდა მაშინ. ხო, კონან დოილი ვაჯერებს ამაში. ესე იგი რა ქნა რომ ერთმა სიცრუემ ესე იგი, აი ერთმა სიცრუე შექმნა ახალი რეალობა და თქვენ ესე იგი აუცილებლად დაუსაბუთებთ იმას და საწახვალ დასასაბუთებლად კონან დოილის აი ამ ტექსტს მოიყვან. მაგრამ ნახეთ რა ხდება, ესე იგი წერილები მაგალითად რომ გამოიყენებენ ამ პერსონაჟს, აუცილებლად შეიძლება შეუცვალონ რაღაც, მაგრამ ის სტრუქტურა მაინც აი რაღაცა მატრიცა დარჩება იგივე. მაგალითად, ავიღოთ მადამ ბოვარი, ფლობერის. ვიცით ეს ქალი რომანტიკული მეოცნებე, რომელიც ოცნებობს მაღალ საზოგადოებაზე, ხო?
და რა ქნა, ვუდი ალენმა, არაჩვეულებმა რეჟისორმა, მწერალმა მოთხრობა დაწერა კუგელმას შემთხვევა, რომელშიც პერსონაჟი ხვდება მადამ ბოვარის. ოღონდ ეს მადამ ბოვარი უკვე არის ამერიკაში. ნახეთ ესე იგი, იმას იგივე იდეალები აქვს, მაგრამ ახლა უკვე ოცნებას ჰოლივუდში მოხვედრაზე, ახლა უკვე ოცნებას რომ თანამედროვე რაღაცა მოდის კოლექციები ჩვენებას დაესწროს და ასე შემდეგ. მაგრამ აი ის რაც მე მინდა ვთქვა რომ აი ეს მითი შექმნა და ეს მითი გამუდმებით მეორდება. ვერავინ ვერ შეცვლის მას. მაგალითად, რო ავიღოთ კაფკას გრეგორ ზამზა. ის აუცილებლად უნდა გადაიქცეს ხოჭოს. იმის ბედ ჩვენ ვერ შევცვლით, ხო და სხვათა შორის ეს მე ეხლა მაგალითი მოგიყვანეთ უმბერტო ეკომ სწორედ ასე დაარქვა თავის წერილს, რომელშიც ამ ამბებს არაჩვეულებრივად აანალიზებს და აი რო დაფიქრდები, რომ აი გრეგორ ზამზას ბედის წერა არის დაწერილი. და რაღაცა ბედის წერის ჟუანტელი გივლის თითქოს და თითქოს გადაგედება ეს განცდა რომ აი ჩვენი ბედის წერად ვიღაცა უჩინარმა ხელმა დაწერა. მაგრამ ამ დროს მეორე პერსონაჟი რომ შეიძლება მოგაგონდეს მაგალითად ავთანდილი ჩვენი ვეფხისტყაოსანი რომელიც გეტყვის რომ არა მასე არ არის. ესე იგი ბედი არის ცდა და გამარჯვება ღმერთს აუნდეს მოცაქვდების. ესე იგი პირველ ადგილს დააყენა რომ ბედი ცდაა. ბედი, ბედნიერება, გაბედულება თუ შენ გინდა რომ ბედნიერი იყო, ესე იგი უნდა ცადო, უნდა აუცილებლად გადადგა ნაბიჯი. და მე ისეთ სიღრმეებში შედის ლიტერატურა, ნუ სიღრმეებში ამ თვალსაზრისით ვამბობ, რომ საერთოდ გვიცulis რეალობას. მაგალითად, ჯერ კიდევ როდის არისტოტელემ როდესაც დაწერა პოეტიკა, ასეთი რამ თქვა, პერიფრას ვაკეთებ, რა თქმა უნდა, რომ ლიტერატურა აღემატება ისტორიას. აი თქვენ ისტორიკოსი ყავდათ, ხო, არ ვიცი რამდენად დაგვეთანხმებოდა ამ ჯელობაში. არისტოტელეს დაეთანხმებოდა. იმიტომ რომ ისტორიაში მოცემულია ის, რაც იყო, ლიტერატურა კიდე ვარიაციებს და ვერსიებს გვაწვდის, რა შეიძლებოდა რომ მომხდარიყო. მაგალითად ესე იგი, ალექსანდრე დიუმა მიდიოდა გარიბალდისთან, ამბავს გიყვებით, ხო და შეიარა მარსელში, იქ სადაც იყო კოშკი, ის ციხე კოშკი, რომელიც თვითონ აღწერა რომანში გრაფი მონტე-კრისტო, რომელშიც დანტესი იჯდა, მერე აბატი ფარია შევიდა და თქვენ ეს ამბები იცით. და წარმოვიდგინეთ, მივიდა ალექსანდრე დიუმა და იქ დახვდა გიდი, რომელიც ამ ამბავს უყვება როგორც რეალობას და ეჭვიც არ ეპარება. სხვათაშორის ქართულ რეალობაშიც ხდება იგივე და სანამ ამას ვიტყვი, ხო, არა გალაქტიონთან არა, სხვა რამე ვიგულისხმე, გალაქტიონზეც აუცილებლად ვილაპარაკოთ. რა ვიგულისხმე, იცი, დიდოსტატის მარჯვენით კონსტანტინე გამსახურდიამ შეავსო ისტორიის რაღაცა ცარიელი ფურცელი. და იმიტომ რომ არავინ არაფერი არ იცოდა, წყაროები არ მოგვითხრობენ, ვინ ააგო, როგორ ააგო, ხო? და ამ დროს შეიძლება რომ რომელიღაცა გიდმა, რომელიც არის ნაკითხი, შეიძლება უცხოოს ტურის იმისთვის რომ უფრო დააინტერესოს, რომ ცოცხალი გახადოს. და გაამდიდროს ჩვენი ისტორია, ასე ვთქვათ. მოუყვეს ამბავი სწორედ დიდოსტატის მარჯვენის გიდის ნიჭიერებაზე მეტყველებს. კი, რა თქმა უნდა, გიდის ნიჭიერებაზე მეტყველებს და მე რა არის? აი ისტორიული გმირი ავიღოთ, მაგალითად ნაპოლეონი. ნაპოლეონიზე არის უამრავი როგორ მოკვდა, მოწამლეს, თავისის მოკვდა, ასე შემდეგ. შეიძლება ხვალზე აღმოჩნდეს რაღაცა ვერსია, რაღაცა საბუთი, რომელთაც შეიცვლება ჩვენი წარმოდგენა, ხო? ნაპოლეონის იმაზე და რეალური ადამიანი იყო ნამდვილად, მაგრამ წეღანდელი მაგალითი რომ მოვიტანთ, ჩვენ ვერაფრით ვერ შევცვლით, მაგალითად ოთარ ანთქმევის გიორგის ბედს და იმის კოლელობის უბრალოდ იმის სიკვდილის ამბავში ვერანაირი ახალი ვერსია ვერ ჩაერთვება, ხო? მაგალითად, ჩვენი უახლოესი ისტორიის ერთ საინტერესო მაგალითს გეტყვით, ხო? 1918 წელი არის ივლისის თვე და კათოლიკოს პატრიარქი არის კირიონ მეორე, არაჩვეულებრივი ადამიანი, გიორგი საძაგლიშვილი, რომელიც მოულოდნელად მოკლეს. მარტყოფში იყო. უბრალოდ მოკლეს თუ თავი მოიკლა, არავინ არ იცის, ნახეს თან ასაკოვანი ადამიანი იყო, საწოლში ნახეს და იქვე ეგდო პისტოლეტი. დღე აი ისტორიკოსებს თუ შევეკითხებით, შეიძლება რაღაცა კიდე თქვან, რომ აი ბევრი რაღაცა ბუნდოვანი არის ამ საქმეში, მაგრამ აი ბოლო ათწლეულის განმავლობაში თანამედროვე ქართველმა მწერალმა ლაშა იმედაშვილმა დაწერა რომანი, რომელსაც ქვია პატრიარქის ზაფხული, ძალიან საინტერესო სათაური დაარქვა, რომელშიც ეს ამბავი არის გამოკვლეული. გამოკვლეული სწორედ ამაზეა. ვინ მოკლა პატრიარქი და იქ არის დასაბუთებული პასუხი. ასე რომ ჩვენ რომ ამას ვკითხულობთ, ყველაფერი ნათელი ხდება. და შესაძლებელია რომ ხვალ და ზეგ, ასე ვთქვათ, მე ან თქვენ ეს ვერსია ვიღაცას მოუყვეთ და ან ისტორიკოსის წინააღმდეგ, ასე ვთქვათ, დებატებისას ეს წარმოვაჩინოთ. ესე იგი, მან რა შექმნა? აი ესეთი დასაბუთებული ვერსია, თანაც როგორ იცი, შთამბეჭდავი რაღაცნაირად ჩვენ შთამბეჭდილებაზე რომ ზემოქმედებას ახდენს და ეს ყველა დეტალი ჩაეწერება და თან საინტერესო
საინტერესოა შეიძლება გაგახსენდა თქვენ მარკესის პატრიარქის შემოდგომა. კი ბატონო, ზუსტად. როდესაც ერთი სეზონით დაასწრო. დიახ, ეხლა რა ხდება? პატრიარქი მარკესთან რა არის? მარკესთან დიქტატორი არის, აღწერილი, რომელიც მარადიულ დიქტატორობაზე ოცნებობს, იღწნება და ასე შემდეგ. ეხლა აქ როგორ არის? პირდაპირ კავშირი არ არის, იმიტომ რომ აი თქვენ დაინახეთ კიდევაც მოკლედ გითხარით, მაგრამ ახალი იდეოლოგია შემოდის უკვე საქართველოში, ეს სოციალიზმის იდეოლოგია, ათეისტური იდეოლოგია და ნელ-ნელა ინერგება ეს და წერალმა ესე იგი ამ შემთხვევაში ეს გამოიყენა საფანელად, რომ აი ვიღაც ერთი პერსონაჟი მეორეში თააგონებს მკვლელობას, აი როგორც ძმებ კარამაზოვებში არის. რეალური მკვლელი არის ივანე კარამაზოვი, რომელსაც არ მოუკლავს, მაგრამ სმერდიაკოს ჩააგონა, რომ მამა მოეკლა და მოკლედ. არაჩვეულებრივი. არ კიდე მეორე ამბავი ავიღოთ, მაგალითად, ივანე მაჩაბლის გაქრობისა და გაუჩინარების ამბავი. უამრავი ვერსია, უამრავი ასე ვთქვათ, საინტერესო გამოკვლევები არსებობს, მაგრამ როსტომ ჩხეიძემ დაწერა პიესა, მაგალითად, პირდაპირ დაარქვა 26 ივნისის საიდუმლო, რომელშიც გამომძიებლად გამოიყვანა ილია ჭავჭავაძე, ილია ჭავჭავაძის იურიდიული აქ დამთავრებული და ძალიან საინტერესო პიესა. თუმცა, რო წაიკითხავ, შეიძლება გაიზიარო, შეიძლება არ გაიზიარო, მაგრამ აი რა ხდება, რომ ლიტერატურა აი ამ სიტყვის საშუალებით, სიტყვა ხომ თავარი ინსტრუმენტი, გიქმნის ახალ რეალობას. აი მითის ეს არის, რაღაცა სხვა განზომილებაში გაცხოვრებს, ხო? მითი რას ახსნის, მითი გვიხსნის ჩვენ აი ამ მატერიალური სამყაროს მიღმა სხვა სამყაროს. კი, და ფაქტია, რომ ადამიანებს ჭირდებათ მითები. აუცილებლად, იმიტომ რომ ძალიან რაციონალურ, პრაგმატულ სამყაროში ვცხოვრობთ, იმიტომ რომ ტექნოლოგიები ვითარდება, მეცნიერება ვითარდება. გამსახურდია ამბობდა, რომ ღმერთო რატო გამომრიყე ამ ბუღალტრების საუკუნეშიო. რატო მოგწონს მაგალითად იგივე მარკესი, ხო? იმიტომ რომ სწორედ მაგიური ჯადოსნურ რეალობაში გაცხოვრებ. ჩვენ სულ სჭირდება და სწორედ აი ლიტერატურა სწორედ ამგვარ მითებს ქმნის და ეს ყველაფერი შემოაქვს. ეს ისტორია შევეხეთ როგორ შეიძლება რომ შეცვალოს, ხო? მაგრამ ბულგაკოვი, ხო, აი ბულგაკოვის თემა რა არის? არსებობს ესეთი ცნება, ლიტერატურული აპოკრიფები. რას ნიშნავს? ზოგადად ადამიანს აქვს მიდრეკილება, რომ რაღაცა უფრო მეტი უნდა გაიგოს, თქვა. დაწერილია წმინდა წიგნები, ხო? მაგალითად სახარებაში არ არის აღწერილი იესო ქრისტეს ბავშვობა. არა და უნდა ადამიანს ბავშვობის შესახებ და შეიქმნა აპოკრიფული ლიტერატურა. თვითონ აპოკრიფული რას ნიშნავს? დაუბეჭდელი, არაკანონიკური, აი 4 სახარებაა, ხო? მაგრამ არის კიდე ნიკოდიმოს სახარება, იუდას სახარება და ვიღაცის სახარება. მაგრამ წერილები ამას არ ჯერდებიან და სარამაგო მაგალითად რო ავიღოთ. სწორია, იესოს სახარ კი ბატონო. ეხლა მაგალითად იგივე თქვენ რო ახსენეთ არაჩვეულებრივი ეს მიხაილ ბულგაკოვის ოსტატი და მარგარიტა თანამედროვე პრობლემები გამოხატა, მაგრამ როგორ გამოხატა ესე იგი? შემოიყვანა ვოლანდი, რომელიც სატანა, რომელიც ისე გაასიმპათიურა, რომ რამის შეიძლება და სხვათა შორის გოეთეს ინსპირაციით აქვს დაწერილი ეს რომანი. სხვათა შორის პირველი ვინც ტკივილი დაგვანახა სატანისა ეს იყო ლერმონტოვი, რომელმაც დემონი დაწერა და სხვათა შორის იმ დემოში ქართველი ქალი შემოიყვანა, ხო? ესე იგი სხვათა შორის ესე იოლად არიღებს ხოლმე თქვათ მკითხველი ამგვარ ლიტერატურას, მაგრამ ლიტერატურა ეს არის უკანონებო მეცნიერება, როგორც ჩვენი ურამ დოჩანაშვილი იტყო და არა და სწორედ ეს არის მთავარი დანიშნულება ლიტერატურისა, რომ შენ გაგიხსნას საზღვრები. შენ გაგიხსნას საზღვრები და გაჩვენოს ასე ვთქვათ, აი სიტყვით შექმნილი galaktikები, როგორც ღმერთმა შექმნა სიტყვით სამყარო, აი ესევე სიტყვით ქმნის აი ამ სამყაროებს, ხო? და აი ბორხესი იცნობთ ალბათ არაჩვეულებრივი წერალი, პატარა მინიატურა აქვს, მინდა გითხრათ ბიბლიის ამბავზე. ხვდებიან კაენი და აბელი. კაენი და აბელი ხვდებიან, საუბარს იწყებენ და აბელი ეუბნება, რომ მე აღარც მახსოვს რა მოხდა ჩვენ შორის. და კაენი ეუბნება, რადგან შენ არ გახსოვს, მაშინ მეც დავივიწყებ ამ ამბავს და აბელი ეუბნება მრავალნიშნულოვან ესე იგი ფრაზას, რომ სანამ ცოცხლობს სინდისი, ცოდვაც ცოცხალია. აი ესეთი აქტუალურია, ისეთი თანამედროვეა ეს ფრაზა, ეს რომ ეთქვა, ასე ვთქვათ, აი შექმნა ახალი მითი, ასე ვთქვათ, ლიტერატურული მითი, რომ ახალ აი გავიდა საუკუნეები, მარადიულია ეს პრობლემა, ვთქვათ, კაენისა და აბელის ურთიერთობა და ჩვენ ყოველ ასე ვთქვათ, ნაბიჯზე შეიძლება შევხვდეთ, მაგრამ თავარი რა არის, ადამიანის სინდისი ცოცხლობდეს, თორემ თუ სინდისი მიიძინებს, მაშინ ცოდვებიც მიიძინებს და ეს ადამიანის აი პრობლემა არის დღესაც, ხო? ეს ნეობრივი სახის დაკარგვა. ეხლა როგორ იქნება თქვენ თავიდან რომ დაიწყეთ, როგორ იქნება მითები? სამი მაგალითად რო დავფიქრდი, ამაზე სამი რაღაც არის. ერთი, რომ
წერალი მხატვრული ლიტერატურით ქმნის საკუთარ თავზე მის, რას გულისხმობ, რომ ჩვენ ყოველთვის ფიქრობთ, რომ აი რომელ პერსონაჟში დაშიფრა საკუთარი თავი, შენიღბა, განსაკუთრებით პირველ პირში თუ ყვება, მაშინ ხო საოცრად ვახდეთ იდენტიფიცირებას. მაგალითად, კონსტანტინე გამსახურდია, რომ დაწერა დიოისოს ხიმილი. პირველ პირში ყვება და კონსტანტინე სავარსამიძეა გმირი. და მკითხოს უთხრა მე რომ ამ ჩემი კონსტანტინე სავარსამიძის ცოდვებს მე ნუ ამკიდებთო, ესე იგი ისე გააიგივა მწერალმა. ეს ერთი მერე მეორე ისინი ურთავენ თქვათ რაღაცა ეპიგრაფებს, ეპილოგებს, ისა რა ქვია, პროლოგებს, რომლებშიც რაღაცაეთ ამითიურებენ. მაგალითად ჰერმაჰესი ამბობს რამაის გეში, რომ ეს იმან კი არ თვითონ კი არ დაწერა, არამედ აი ვიღაცა მოიტანა გამომცემლობაში ეს ვიღაცის დაწერილი. მაგალითად ვაჟა-ფშაველა წერს რომ თქმულება, აკაკი წერეთელი წერს რომ მაგალითად გამზდილი არის ნამდვილი ამბავი, იმიტომ რომ იმდანაც დაუჯერებელ ამბავს ყვება. ილია ჭავჭავაძე აწერს მაგალითად განდეგილს პირიქით ლეგენდა არის. და მესამე, თვითონ წერენ ავტობიოგრაფიებს, რომელშიც რაღაცა მითოსური თუ მითოლოგიური ელემენტები შემოაქვს. აი მაგალითად ვაჟა-ფშაველა ავიღოთ. ვაჟა-ფშაველას აქვს დაუმთავრებელი ავტობიოგრაფია და რას წერს მაგალითად, რომ მე დავიბადე ნაწილია. ნაწილიერას თმები ქონდა ჩამოფარებული, ეს დედა მოამბო. და ესეთ რამეს ამბობს, რომ ნაწილიანი ვინც იბადება, ის ადამიანი აუცილებლად არის გამორჩეული. ესე იგი რაღაცა მადლიანი, ღვთისგან დალოცული და რაღაცა უნდა გააკეთოს და მე მქონდა ამის შეგრძნებაო. ასევე ის ამ ავტობიოგრაფიაში ჩაწერს დედის სიზმარს, რომ დედამისმა გათხოვებამდე ნახა სიზმარი იაკობისებული. წარმოიდგინეთ, იაკობისებული რას ნიშნავს? იცით, ბიბლიაში, ბიბლიური ის არის პიროვნება არის იაკობი, რომელმაც ნახა კივე, რომელზეც ანგელოზები ადიოდნენ და ჩამოდიოდნენ. და ვაჟა-ფშაველას დედას უნახავს ასეთი სიზმარი, რომ ჯაჭვი არის ორმთა შორის გაბმული, ეს ჯაჭვი არის ცამდა და ოქროს თმიანი, ოქროსფერი ბავშვები ადიან და ჩამოდიან და ეხლა იცით რა არის? არაცნობიერად ეს ყველაფერი მაინც ილექება. მერე კი ვაჟა ამბობს, რომ ცოტა ირონიულად უყურებდით ამასო, მაგრამ ფაქტია, რომ ამ ოჯახიდან სამი შესანიშნავი მწერალი გამოვიდა. და ვაჟამ თქვათ მერე დაწერა ასეთი სტრიქონები, რომ თას ვიდექ მწვერვალზე ვიყავ, თვალწინ მეფინა ქვეყანა, გულზე მესვენა მზე მთვარე, ლაპარაკობდი ღმერთანა. ხო წარმოგიდგენიათ, ეხა ილიამაც თქვა მსგავსი რაღაც, მაგრამ ღმერთთან ვლაპარაკობ, ესე იგი, კი, ვაჟას ამ სიტყვებში ნამდვილად შეიძლება დავეთანხმოთ. ან კიდე იცი როგორ არის, რომ აი სამყაროს შემოქმედია, ის მართლაც ქმნის სიტყვიერად თავის სამყაროს, ხო? მაგალითად რო ამბობს, რომ უსულო საგნებსული შთაუბერე, ავასაუბრე ლოდები კლდისა და როგორც მეფე გავათამამე, წირი ბალახი ის ქუჩი მთისა, მადლი მფენია მარჯვენაზე და იმ შემოქმედის მაღალი ღვთისა. ესე იგი, ღვთის ფუნქცია აქვს ფაქტობრივად აღებული, ხო, რომ აი იმაში თაბერასული და მეც თაუბერესული. ან გალაქტიონი რო ამბობს, გალაქტიონი თვითონაც ამითებდა, ასე ვთქვათ, თავის ცხოვრებას და კიდევ სხვები როდესაც ყვებიან უკვე მწერლებზე, ხო? აი თვითონ გალაქტიონზე სანამ პარემ ვთქვათ, ესე იგი დღეუში უწერია ასეთ რაღაცა, რომ ერთხელო ესე იგი დავინახე რომ ზია მოვიდა და სხივები შემოიჭრა და მივარდი ამ სხივს, აი ვიზუალურად წარმოიდგინეთ ეს ხატი და დაუწყი ამ ზის სხივს კოცნა და დედა ჩემი იყო იქ და შეეშიდა ხომ არ გაგიჟდი. ესე იგი რა უნდა ამითი ჩვენ მიგვანიშნოს ჩვენ მკითხველებს, რომ ის არ არის ჩვეულებრივი ადამიანი, რომ ის მზის სხივს მოყვა. მე წერს ერთ ლექსში რომ ჩვენ პოეტები მზიდან ვეშვებით და ვსვამთ ცეცხლიან აზარფეშებით მზის საიდუმლოს. ხვდებით ესე იგი აი როგორც ჩვენი მითოლოგიური მეფე აიეტი იყო მზიანი, აი ასეთია, ხო? მკითხველს ეთამაშება, ხო? შეიძლება ითქვას. ნამდვილად, აი ეთამაშება და თან უბიძგებს. აი წეგან ლიკამაც აღნიშნა, რომ აი გვიხსნის რაღაცა იმ განზომილებებს ირაციონალურს, მეტაფიზიკურს, რომელიც აუცილებელია ჩვენი არსებობის, იმიტომ რომ რაღაცა სამყარო მშვენიერებას დაკარგავს, ასე ვთქვათ, იმ მშვენიერებას, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ სულმა უნდა შეიმეცოს და ბარემ იმასაც ვიტყვი, სხვები როგორ ქმნიან, ასე ვთქვათ, ხო, სანამ კიდე უამრავი ამბავია, ხო? მაგალითად, შოთა ნიშნიანიძის ცნობილი ლექსი ლეგენდად დარჩეს. ხო, გალაქტიონზეა ეს ლექსი და გალაქტიონის დაბადებას ესე მითოლოგიურ საბურველში ხვევს. რომ სამი ანგელოზი შეიკრიბა და გადაწყვიტეს, რომ დაბადონ ადამიანიო და თან კაცად მოექცნენ ადამიანს და ერთი ამბობს თეთრი ანგელოზი, რომ დავბადოთ კაცი ძალიან მდიდარი, მაგრამ მახინჯი. და ის იქნება უბედური. მეორე თქვა რომ პირიქით ესე იგი ძალიან ლამაზი იყოს, მაგრამ უღარიბესი და მაშინ წამოდგა შავი ანგელოზი. ხა შავმა ანგელოზმა რაღაც ძალიან ბოროტი უნდა თქვა. ხო და ის ამბობს რომ სასჯელი გიდათ, მაშინ კაცი დავბადოთ ისეთი, რომელიც დიდებით შესწრება ცათა კაპადონს, ნახეთ, ოღონ დავბადოთ
უთუოდ პოეტად და უთუოდ საქართველოში. ხედავთ, საქართველოში პოეტად დაბადება ნიშნავს, რომ ანუ ბედნიერეს იყა და მე არაჩვეულებრივი სტრიქონები ყველა მკითხველს რო ახსოვს და თქვენს გაგახსენდებათ, იმ ღამეს ჭყვიშთან ვერ დიოდა წყნარა დრიონი, თურმე იმ ღამეს დაიბადა გალაქტიონი. რადგან ვსაუბრობთ პოეზიაზე, ცხადია რომ ქართულ ლიტერატურაში ერთ-ერთი ყველაზე იდუმალებით მოცული პერსონა არის ელენე დარიანი. დღემდე არის კამათი, არ წყდება კამათი იმასთან დაკავშირებით, სინამდვილეში ვინ არის ელენე დარიანი, ვის ეკუთვნის დარიანული ციკლის, აი ეს შესანიშნავი ლექსები და ცხადია რომ ორივე მხარეს ამ შემთხვევაში თავისი არგუმენტები აქვს. ჩვენ ახლა უნდა მოვისმინოთ მკვლევარის ბელა წიფურიას მოსაზრება, რომელსაც შეხვდა დღის კოდის ჟურნალისტი კეთი გუნცაძე და მისი არგუმენტები შეგვიძლია ახლა მოვისმინოთ, შემდეგ დავბრუნდებით სტუდიაში და ამ თემასაც გავშლით. დღეს კიდევ უფრო მეტი ინტერესი გაჩნდა ელენე დარიანის სახელის, ამ მისტიფიკაციის და იმ ქალის მიმართ, რომელიც ითვლება, რომ არის ქალი პაოლოს მიღმა. ეს არის ცალსახად პაოლო იაშვილის ლექსები, ქართული პოეზიის 14 შედევრი, დიდი პოეტის მიერ შექმნილი და ამ ლექსების პუბლიკაციას ახლავს ის თქვა ჩანაფიქრი ავტორისა, რასაც ლიტერატურის მცოდნეობაში ეწოდება ლიტერატურული მისტიფიკაცია. ეს არის ავტორის ქმედება, მისი გააზრებული გადაწყვეტილება, რომ ლექსები მკითხველებს შესთავაზოს არა თავისი სახელით, არამედ სხვა პერსონაჟის, მოგონილი პერსონის სახელით. პაოლო იაშვილი ამ ჩანაფიქრს ახორციელებს დაახლოებით 9 წლის განმავლობაში თანმიმდევრულად 1915 წელს იბეჭდება პირველი ლექსები ელენე დარიანის სახელით გაზეთ მეგობარში, ანუ მანამ სანამ ცისფერი ყანწების დაჯგუფება ოფიციალურად ინსტიტუციურად გაფორმდება, სანამ ჟურნალი დაიწყებს გამოსვლას და რამ ჯგუფი დაიწყებს ასე ვთქვათ თავისი ინსტიტუციური მთლიანობის შესახებ ზრუნვას, პაოლო იაშვილი უკვე ქმნის ასეთ პერსონაჟს. არსებობდა ქალბატონი ელენე ბაქრაძე, ბერიშვილი, ქართველიშვილისა, რომელიც მეგობრულ ან რომანტიულ ურთიერთობაში იყო პაოლო იაშვილთან, რომელსაც თავად იტაცებდა პოეზია, რომელთან ერთადაც შესაძლოა პაოლო იაშვილი ხშირად საუბრობდა პოეზიაზე. შესაძლოა მართლაც პაოლო იაშვილი მას ოდესმე მიმართავდა ელენე დარიანის სახელით და ისინი რაღაც პოეტიზაციას ახდენდნენ თავიანთი ურთიერთობისა, ისევე როგორც ამ პოეტური ფენომენებისა. შესაძლოა ელენე ბაქრაძე თავის დღიურში და თავის ჩანაწერებში ხშირად იწერდა ელენე დარიანის ლექსებს, პაოლო იაშვილის სხვა ლექსებსაც, ისევე როგორც სხვა პოეტების ლექსებსაც, მაგრამ ამით არ მტკიცდება მისი ავტორობა. ბაქრაძის ჩანაწერები და მისი ლექსები, სულ რამდენიმე ლექსი, რომელიც მისი ავტორობით გამოქვეყნდა ქართულ ჟურნალებში ან შემოინახა მის ნაწერებში, არის უაღრესად სამოყვარულო პოეზია, მოდით ასე ვთქვათ, მდარე ხარისხის ტექსტები, ტავტოლოგიურად მეორდება რითმები, მაშინ როდესაც სწორედ დარიანული ციკლის ლექსში პაოლო იაშვილს აქვს მართლაც საოცარი რითმა, ისევე როგორც პოეტური სტრუქტურა, ვერსიფიკაციული სტრუქტურა და მართლაც საოცარი მაჯამური ტექსტიც, ხო? ისეთი ოსტატობით შექმნილი ტექსტები, რომ უბრალოდ იმავე დროს ან თვით შემდეგად რამდენიმე წლის შემდეგაც კი ასეთი გაურანდავი ლექსების შემოთავაზება ავტორის მიერ არ იქნებოდა ლოგიკური. გრიგოლ რობაქიძე თავის ესეში ქართული მოდერნიზმი ამბობს, რომ ქართულ პოეზიაში გაისმა საინტერესო ხმა ქალისა, ეს არის ელენე დარიანი და მისი ვარაუდით, ეს უნდა ამ სახელის მიღმა უნდა იყოს ერთ-ერთი წამომწყები ქართული მოდერნიზმისა, ჩხილებში უთითებს მამაკაცი. შესაბამისად, ეს მინიშნება 1918 წელს გაკეთებული, არ არის მხოლოდ მინიშნება, ეს არის ცისფერი ყანწელების ლიდერის მიერ გახმიანებული სინამდვილე, რომელსაც ამ პერიოდში ჯერ კიდევ ქართველი პოეტები საკმაოდ მალავენ, უბრალოდ ისინი იცავენ მისტიფიკაციის პრინციპს, რასაც მათი მეგობარი და თანამოაზრე თავაზობს ქართულ საზოგადოებას. ის ფაქტი, რომ შესაძლოა ჩვენ
გყავდეს კიდევ ერთი უცნობი პოეტი ქალი, რომელმაც იმ დროის სოციალური სტერეოტიპების გამო ვარი თქვა თავის ავტორობაზე, დღეს კიდევ უფრო საინტერესოდ ჟღერს. მაგრამ რა თქმა უნდა, მე მინდა გითხრათ, რომ საბჭოური ემანციპაციის პირობებში, როდესაც ქალის უფლებები და ქალის ხმა, ასე ვთქვათ, იდეოლოგიურ დონეზე მაინც იყო უზრუნველყოფილი, სრულიადაც აღარ მუშაობდა ისეთი სტერეოტიპები, რომელიც ოდესმე ელენე ბაქრაძეს ახალგაზრდა ყმაწვილ ქალს უარს ათქმევინებდა თავისი ლექსების ავტორობაზე. შესაბამისად, ეს არგუმენტიც, რომ სწორედ სოციალურ სტერეოტიპებს მივაწეროთ, მისი ავტორობის მიჩქმალვა შესაძლოა დღეს აღარ მოქმედებს. ჩვენ რომ ვნახოთ ელენე ბაქრაძის 20-30-იანი წლების სურათები, როგორი თამამი და საინტერესო და მართლაც მომხიბვლელი ქალბატონია ის, შეიძლება ჩვენ ჩავთვალოთ, რომ ასეთ სოციალურ სტერეოტიპებს ეს შარვლიანი და სიგარეტიანი ქალბატონი თავად ამსხვრევდა და დაამსხვრევდა ბოლომდე, თუ კი ეს ავტორობა შეეხებოდა. პირველ რიგში ლიტერატურის მცოდნეობაში არსებობს პოეტიკის კვლევა, ისევე როგორც ფაქტობრივი და ბიოგრაფიული მონაცემების კვლევა. ამ კვლევების თანახმად უბრალოდ არ დასტურდება ელენე ბაქრაძის ავტორობა და ცალსახად დასტურდება პაოლო იაშვილის ავტორობა. თვითონ ის ფაქტი, რომ 21 საუკუნეში ჩვენ ქართულ ლიტერატურაში და ქართულ საზოგადოებაში კვლავ მსჯელობთ ამ ლექსების ავტორობის შესახებ და კვლავ იწვევს ინტერესს, არის კიდეც პაოლო იაშვილის ჩანაფიქრის გაგრძელება. ჩვენ ახლა, ასე ვთქვათ, პაოლო იაშვილის ლიტერატურულ თამაშს ვთამაშობთ, როდესაც ქართულ საზოგადოებაში კვლავ ამ მისტიფიკაციის მიღმა არსებობს ინტერესი, ინტრიგა და დებატები. ლიტერატურულ თამაშებზე ვაგრძელებთ საუბარს, რასაკვირველია, ძალიან საინტერესო მოსაზრება მოვისმინეთ, მკვლევარი ბელა წიფურია. ჩვენი სტუდიის სტუმარი ქალბატონი მაია ჯალიაშვილიც, როგორც გავარკვიეთ ამასობაში, ამავე ბანაკს განეკუთვნება, თუმცა კი რასაკვირველია, არიან ადამიანები, რომლებსაც თავიანთი არგუმენტები აქვთ საპირისპირო მოსაზრების. მოდით ერთ-ერთ ყველაზე მისტიკურ, ან ყველაზე მისტიკურ პერსონაჟზე, ფიგურაზე თქვენი მოსაზრებაც გაგვიზიარეთ. ელენე დარიანზე, ხო? კი ბატონო, მე მინდა აღნიშნო, რომ ბელა წიფურია არაჩვეულებრივი მკვლევარია, ნამდვილად ძალიან საინტერესოა და აქ ძალიან გამიხარდა, რომ სწორედ ისე განავითარა აზრი, როგორც მე ჩამოვაყალიბებდი და საინტერესოა მაგალითად აი თქვენ თქვით, რომ ბევრი მოწინააღმდეგე ყავს, გიორგი ჯავახიშვილმა გამოაქვეყნა ძალიან საინტერესო ნაშრომი საფუძვლიანად. მე კიდე დავასახელებდი. კი, საკმაოდ გვიან, ეს 90-იანი წლების აქეთკენ არის, იმიტომ რომ ქალიც თვითონ ცოცხალი იყო ეს ელენე ქართველიშვილი ბაქრაძე, რომელმაც ასე ვთქვათ, ხმა ამოიღო ბჭყალებში და ეხლა რატომაც არა, ასეთი ცნობილი არის ეს ციკლი, რომ შენ შეხვიდე ისტორიაში აი ამგვარად. და კიდევ ერთი მკვლევარი მინდა დავასახელო, ლალია ვალიანი, რომელიც იმავე აზიარებს, რასაც ბელა, რასაც მე და კიდე ძალიან საინტერესოა. ეხლა ელენე დარიანის ციკლი სულ 14 ლექსი არის, მეტი არ არის, მაგრამ ისეთი გამორჩეულია, ასე ვთქვათ, თავისი სტილისტიკით. ჯერ ერთი ეხლა მე რო კითხვა დაგისვათ თქვენ რო ქართული ლიტერატურიდან, აი კლასიკური ლიტერატურიდან სკოლაში რო სწავლობდი და მე უნივერსიტეტში, რომელ ლექსს დამისახელებთ, რომელშიც ლირიკული გმირი არის ქალი. ესეთი არ არის არც აკაკისთან, არც ილიასთან, არც ვაჟასთან. ქალი ლირიკული გმირი არ არის ლექსისა, ხომ? თუ ეხლა თუ მაგალითად ანა კალანდაძე წერს, თუმცა ეხლა ანა კალანდაძე აქეთკენ არის, უკვე ის თქვა თავის განცდებზე წერს, მაგრამ ქალი რომელიც არის შეყვარებული და თავის განცდებზე, თავის ეროტიკულ განცდებზე ასე შიშვად წერს, ესეთი ქალი არ არსებობდა. და ერთადერთი, როდესაც ზოგადად ეს თემა იყო შედარებით გახსნილი და ასე თავისუფალი, ეს იყო, თქვა, ისა ბესარიონ გაბაშვილთან და დავით გურამიშვილთან, ოღონდ შეიძლება ეხლა გაგიკვირდეთ კიდევ ასე დავით გურამიშვილი დავასახელე რაღაცა ეროტიკული ლექსების ციკლთან დაკავშირებით. არის სწავლება სკოლაში, დავითიანში არის მეოთხე ნაწილი, რომელსაც ქვია მხიარული ზაფხული და რომელშიც ქალბატონის სიყვარული არის აღწერილი და აი ზუსტად ესეთი დეტალები არის გამოკვეთილი. რა თქმა უნდა, ძალიან ფაქიზად, დახვეწილად, ძალიან ნატიფად ეს ყველაფერი და უცებ წარმოიდგინოთ 1916 წელს, რომ გადაშალა მკითხველმა ჟურნალ ცისფერი ხანძები წერია ელენე დარიანი და წერია, რომ იქ სადაც დუმან პირამიდები, შენ მომინდები, შენი რა და შენ მოგაფრენს რაში და ძალიან შიშულად აღწერს აი ამ თავის განს აღშფოთება გამოიწვია. დარბაზს ტოვებდნენ საერთოდ ადამიანები, რომ ეს რა უზნეო კალიაო. სხვადასხვა ტიციან ტაბიძე ხუმრობდა მერე რომ ისე დაასაჭურისესო ქართული პოეზია, რომ გრიგოლ რობაქიძისა და ელენე დარიანის ლექსები უკვე პორნოგრაფიად მიიჩნევა. ელენე დარიანთან დაკავშირებით კიდევ ერთი ლეგენდა
წარდგენდა, ვიცი არ ვიცი რამდენად სიმართლეს შეესაბამება. იყო ასეთი ლაპარაკი, რომ პაოლო იაშვილს ძალიან უყვარდა ოსკარ ვაილდი და ამის გამო მოიგონა ეს ფსევდონიმი, ანუ დორიან გრეიდან მოდის, ელენე დარიანი დორიანი. ესეთი ესთეტიკური შინაარსით, ასე ვთქვათ, დატვირთული ნამდვილად, იმიტომ რომ დორიან გრეი არის დენდიზმის, დახვეწილობის სიმბოლო. ტიციან ტაბიძე უნდოდა რომ საერთოდ გარეგნობითად დამსგავსებოდა და უაილდის პროფილი ესე წერდა საკუთარ ავტოპორტრეტში, ასე რომ მე ვიზიარებ ამას, რომ ელენე დარიანი, რა თქმა უნდა, პაოლო იაშვილის შექმნა და კიდევ უფრო იზრდება ჩვენს თვალში პაოლო იაშვილის როგორც ესე იგი ლექსის დიდოსტატის სახელი. რა თვალსაზრისით, იცი რომ ძალიან რთული და ძნელია ესეთი გარდასახვა. აი უბრალოდ კი არ მოერგო რომ ქალის ნიღაბი და ჩვენ ვიცით ახლა ძალიან დიდი მწერლები, თქვათ მოპასანი და ბალზაკი და ქალის განცდებს რომ შტეფან ცვაიგი არაჩვეულებრივად გადმოცემენ, ხო? მაგრამ ლირიკული ლექსი მაინც კიდე სხვა არის, ხო? სადაც ძალიან გულსფელი უნდა იყო, იმიტომ რომ პატარა რაღაცა ხინჯიც კი ხელოვნურად გამოჩნდება და პაოლო იაშვილმა ეს მოახერხა და მისმა მეგობრებმა, ახლობლებმა იცოდნენ ეს ყველაფერი. თუმცა ელენე ქართველიშვილი ბაქრაძეც დარჩეს, რა თქმა უნდა, თავისი მოკრძალებული ადგილით, იმიტომ რომ ესე იგი არავის არ ეკრძალება. ინსპირაცია მაინც ხომ იყო. რუკაზე, პოეზიის რუკაზე არსებობა, მაგრამ როგორც რუკაზი არის. სხვათა შორის რუკაზე რა მომაგოდა გურამ დოჩანაშვილს აქვს ასეთ საინტერესო ფრაზა, რომ ჩვენ ხო ძალიან პატარა ქვეყანა ვართო, მაგრამ აი თუ წარმოვიდგენთ პოეტურ რუკას, ესე იგი პოეზიის რუკას, ჩვენ გამოჩნდებით ძალიან დიდი. და სხვათა შორის აი ძალიან დიდი რომ გამოჩნდებით, ერთი დიდი მითიცა გვაქვს ლიტერატურული, ეს არის შოთა რუსთაველი. შოთა რუსთაველი არის მითი, არც ბიოგრაფია ვიცით. კი, პავლე ინგოროყვამ დაგვიწერა დიდი წიგნი რუსთველიანა, წიგნების ასე ვთქვათ სერია, რომელშიც წარმოჩენილია ბიოგრაფია, მაგრამ არავინ არ იცის დანამდვილებით ვინ იყო. ხო, რუსთაველი როგორი ცხოვრების ისე შეიძლება, ისე დაშიფრა. მსოფლიო ლიტერატურაში, ხო? და შექსპირზე, მაგალითად, შექსპირი ზუსტად ფიქრობდი შექსპირზე. ესეთი კარგი წერილი, ყველაფერი და არაფერი და შექსპირზე ის არის ყველაფერი, ის არის არაფერი, ყველაფერში არის და რაღაცა ღმერთი ის რანგში აყავთ. ხო და რუსთველმა თვითონვე შეუწყო ხელი ამას, ხო როცა იმაში პროლოგში წერია, რომ ესე ამბავი სპარსული ქართულად ნათარგმნა, ესე იგი რეალურად იმდენი ინკვიზიტორული ესე იგი ინტერპრეტაცია მიიღო ამან, ასე ვთქვათ, რომ აი რატო, საიდან, როგორ თარგმნილია და ეძებდნენ ამის ასე ვთქვათ დედნებს და დღემდე ეს არის აი როგორ ეს არის იმპულსი კიდევ ერთხელ, რომ ესე იგი შემოქმედებითი იმპულსი. რა თქმა უნდა, ესეც იმ დიდი თამაშის ნაწილია. ეხლა კიდე რა მინდოდა მე თქვა, თუ გვაქვს დრო, რა თქმა უნდა. ხო, გრიგოლ რობაქიძე, მაგალითად, თვითონ როგორ იყო, იცი, მოდერნისტი მწერალი და ზოგადად აი კლასიკური მითოლოგიები მოდერნისტულმა ლიტერატურამ შემოიტანა, გააცოცხლა. ხო, აი ზუსტად ამიტომ კონსტანტინე გამსახურდი ამბობდა, რომ უმითოდ ეს არის ქვეყანა არის ცარიელი და კრიზისი გვაქვს სულიერი და უნდა გავაცოცხლოთ ეს მითი. მაგრამ თვითონაც ქმნის მითებს, მაგალითად, ცნობილი არის გრაალის მითი, თან გრაალი ეს არის ქრისტიანული სიმბოლო. სხვათა შორის წერა რომ ვახსენეთ აპოკრიფები. თვითონ სახარებაში არ არის გრაალის შესახებ მოთხრობილი. სახარებაში როგორ არის, რომ ქრისტეს ჯვარცმისას იქ ერთ-ერთმა ჯარისკაცმა ფერჩი რომ შუბი უგმი და სისხლი გადმოვიდა და ის სისხლი იოსებ არიმათიელმა შეაგროვა ბარძიმში. მერე შეიქმნა ორდენი, ჯერ არტურმა, მეფე არტურმა, გვალი მაგიდის რაინდების ორდენი შეიქმნა, მერე ტამპლიერების ორდენი შეიქმნა და ბევრი რამ არის დაკავშირებული და ეს რო თვითონ იოსებ არიმათიელმა ეს ბარძიმი შეინახა და მერე გაასაიდუმლო, ეს უკვე ნიკოდომოსის ასე ვთქვათ სახარებაშია. გრიგოლ რობაქიძემ რა თქმა უნდა ეს მითი შესანიშნავად იცის, მაგრამ ის ემიგრაციაში, როდესაც წავიდა იძულებით იცით თქვენ, დაწერა გერმანულ ენაზე ძალიან საინტერესო კარგი რომანი მცველნი გრალისა და იქ შექმნა გრალის ახალი მითი. ნახეთ როგორი მითი შექმნა. იქ 1918 წლის შემდგომი დროის საქართველოა, მაგრამ იქ არის ჰორიზონტალური ჩაღმავება ისტორიაში და წარმოვიდგინოთ უფსკულის პირას განა ქართველი რაინდები, რომლებიც მარცხდებიან, იმიტომ რომ მტერი არის ძალიან ბევრი და ხელში უჭირავთ ნინოს ჯვარი. ნინოს ჯვარი როგორია? ესე იგი ვაზისგან გამოთლილი არის ესე და თან ნინოს თმებითვე არის შეკრული, ხო? და უნდა ამ უფსკულში გადაცვიდნენ ან ტყვე ჩავარდნენ და უცებ რა ხდება.
პატარა გოგონა გამოჩნდება, რომელიც შეეხება ამ ჯვარს, ეს ჯვარი აყვავილდება, მტევნებს დაისხამს, დაწურავენ, ჩაასხავენ ამ ბარძიმში და გრიგოლ რობაქიძის მითი რა არის, რომ ეს გადაიქცა საქართველოს გულად. წარმოიდგინეთ, ბოლშევიკური რეჟიმი დამყარდა და ეს უკვე ბარძიმია, რომელსაც უკვე ინახავენ ქართველები. მაგალითად, ლევან ორბელი ინახავს და იქ სხვა პერსონაჟები და ამიტომ ქვია რომელსაც მცველნი გრალისა, რომ საქართველოს გული ვიღაცამ უნდა გადაარჩინოს, იმიტომ რომ თუ გული გადარჩა, ნუ გული, სული, რა თქმა უნდა, მაშინ საქართველოს თავისუფლების, დამოუკიდებლობის იდეაც გადარჩება. და ამ დროს წერს როდის იცი, როცა აქ არის ბოლშევიკური რეჟიმი, უკვე საბჭოთა ხელისუფლება დამყარებული და იქ არის, ასე ვთქვათ, იმ თავისუფალ სივრცეში არის გერმანიაში. რა თქმა უნდა და როგორ არის, იცი, რომ მაშინ იღუპებიან ეს რამდენიმე მცველი და თან მცველებად გამოყვანილი ყავს, ოღონდ სახელები აქვს შეცვლილი, ტიციან ტაბიძე, პაოლოიშვილი, ესე იგი გრიგოლ რობაქიძე მიიჩნევდა, რომ საქართველოს გული, სული, ეს იდეა თავისუფლებისა უნდა გადაარჩინოს ხელოვნებამ, მწერლობამ, არა მარტო პოეტებმა, არამედ რეჟისორებმა, მსახიობებმა და ასე შემდეგ. და რომანი ასე მთავრდება. რაინდის ფუნქცია შეიცვალა, რა თქმა უნდა და რაინდის ფუნქცია შეიცვალა. სამწუხაროდ კაიყმობიდან დღემდე კიდე ბევრი რამე შეიცვალა და ბესიკ ხარანაული მომაგონდა, რომ დაწერა ხეიბარი თოჯინა და აი ეს კაიყმა უკვე ხეიბარ თოჯინათ იქცა, ასე ვთქვათ, მაგრამ რა თქმა უნდა ლიტერატურა კიდევ ამას გვინერგავს ჩვენ წმენას გვინერგავს დიდ რწმენას გვინერგავს რომ ადამიანს ამოდგომა შეუძლია ნებისმიერი და ესეც მითის ასე ვთქვათ ნაწილია აი ხო გახსოვთ ფენიქსის მითოლოგიური სახე იფერფლება ეს უნდა გვახსოვდეს რომ ჩვენ დავიფერფლებით მაგრამ აუცილებლად წამოვდგებით და ეს არის ლიტერატურის ძალიან დიდი ძალა და ეს არის ლიტერატურული მითოლოგიის ასე ვთქვათ არსი ძალიან დიდი მადლობა ძალიან საინტერესო საუბრისთვის როგორც ყოველთვის და იმედია კიდევ გვესტუმრებით ჩვენი არაჩვეულებრივი სტუმარი იყო მაია ჯალიაშვილი ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი პროფესორი და დღის კვეთში რეკლამის დრო და ძალიან მალე დაგიბრუნდებით